ძვირფასო ბატონებო და ქალბატონებო, ახლა კი ჩვენს შოუში ამინდის პროგნოზის დრო დადგა, რომელსაც ტრადიციულად გაგვაცნობს ვასილ სურამელ სინოპტიკოსს. სინოპტიკოსს. ოჯახს აირან. გამოუშვით სურვილები, ვუპასუხებ ყველას თხოვნებს. ნაწილობრივ შევეხები საქართველოს რეგიონებს. გელოდებით მეგობრებო, ჯერაც არ არის გვიანი, ამინდს მუსიკით აფორმებს სეირან საპონჯიანი. ოჯახ. ჩვენ სეირანს პატივი ვცეთ. მე მგონი რომ სხვა არ მიწყენს. ამ რუბრიკის მიმოხილვას ახალქალაქით დავიწყებ. ოჯახზე ირა, ოხერი ხარ ხო იცი შენ რა? გააჩერე ჯიგარო ერთ წამი. გარეთ წიფსო როგორ ავთქვა? ცავად ტანე მანზრევე გალის. რა ბიჭო? აქ ჩვენია კაცო, მოგერიდოს კაცის გალის. ედი ჩარი, იზვავს ამა ჩაცი. ოხერი ხარ რა. ახალქალაქში ანძ ოხ ახალქალაქში წვიმს მაგრად. მსხვილ წვეთებს ყრის, თან ქარი აქვს. ახლა დროა რომ ჩავუჯდეთ სომხურ სუჯუქს და კანიაკს. შენ გენაცვალე შენა. ბორჯომისკენ გადმოვიდეთ. თუ ვენდობით ამ ჩემ მუზებს, თვითონ ამინდიც უხდება წყალთან ერთად ნაბახუსებს. რა. სინოპტიკოსების ცნობით, ველოდებით ამინდ საშურს. ცაც უღიმის, მზეც პირსი ბანს. რომ გაცდები ქალაქ ხაშურს. სურამი, სურამი სულ მზიანია. წვიმს ვასოჯან. დამაცადე, სარომ შუაზე გადაიხეს, მაინც კარგ ამინდს ვაცხადებ. ჩემია და იმიტომ. გორში დაუბერავს ქარი. შევწუხდებით მთელი ერი. იქნებ ცოტა ხნით გამორთოთ ის სიმღერა პროპელერი მაგის ზედა დავატირეთ, აღარ შეგვიძლია რა. ბუნებაც მადას აგიძრავს. ვამბობ დღეს და მithქვამს ადრეც, ცა პიურე გეგონება, ღრუბელი კი მოჰგავს კატლეტს. კასპში გული გაგითბება, ყვავის კუთხე და ალაგი, ერთმანეთს რომ შეერევა ჩვენი მტკვარი და არაგვი, აქეთ სვეტი ცხოველია, ისტორიულად ძველია. უი, ბოდიში, ბოდიში, მცხეთაზე დამიწერია. ო, ბოდიში. გაგრძელებ მიდი. იგოეთში მზიანია, ხან ცივა და ხანაც ცხელა, მე მგონი პირველი კაცი ვარ, ვინც იგოეთი ახსენა. ჩავსვი თქვენს, რა ვიცი, ამინდის პროგნოზში, რა ვიცი მე. თბილისში დღეს შეიძლება ან მზე იყოს, ან და წვიმდეს. ისე როგორ იქნება, რომ ვერ გავარტყა რომელიმეს, მაგის ზედა ვცადე, რა ვიცი. მოკლედ ასე მოვიარე, კუთხე კუნჭულ ალაგები, კომენტარში დამიწერეთ სასურველი ქალაქები. ასეთ ამინდს რომ ვაცხადებ, მხიარულობთ გული ხარობს, შაბათ კვირას კომედიზე ვუყურეთ მიხოს და მაროს. მეტი რა გავაკეთო მაგის ზედა გაქედა არ გავაპიარე. ოჯახზე ირან. აბა, სეირან, უფრო ხმა მაღლა. ახ სირუ, სირუ და გავედი ჯენე რა. ეგ არის..